მინუსს რო ეტყვის, რომ მე შენ მიყვარხარ. ხო, არ აქვს მნიშვნელობა, ვთქვათ, ვინ ვის მეგობარი მეგობარს, ვთქვათ, დღეს ყველაფერს დაარქმს სიყვარული სამწუხაროდ, მავანმა და მავანმა. იცით რას ეუბნება? რახან ჩემი რწმენით, რახან უფალი სიყვარულია, აი უბრალოდ რაღაცას ეუბნება, მე შენ და უფალი. ნახე, ჩემსა და შენ შორისო უფალი დგას. და ასე ლოცვაზეც ვიძახით ხოლმე, ჩვენთანაც ღმერთი. ნახე რა მხელა განცხადებაა. და ამას თურმე ჩვენ რო ვამბობთ, მე შენ მიყვარხარ. თურმე ნახე, ვამბობთ რომ ჩვენ უფალში ვართ ერთი. უფალი გვაერთიანებს. აი ნახეთ რა ლამაზია. ნახეთ რა ლამაზია. შეხედეთ. ამაზე დიდი სასწაული არსებობს. და ადამიანი რატომღაც რაღაცას ელოდება. ამას ხო ჭირდება დანახვა, რატო ვერ ვხედავთ ხოლმე? რატომ და ესეთ ხო გვაქვს. რატომ და გაფიზიკურებულია ჩვენი თვალი. ისმით? ფიზიკური, აი ხორციელი ჩვენი თვალი. აი მაშინ მე სულს ვერ ვხედავ და მაგიტო აი ამაში შემონქმედს ხედავ. მე აი ღმერთი ესეთი. ესეთია უფალი. ნახე რა კარგია.